მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? და რას ვიღებთ დღეს? თუ გამოიცნობთ და აი ხედავთ რასაც ვიღებთ. მოდი დავიწყოთ ეგრევე და თან ვილაპარაკოთ. ეს არხი გამოიწერეთ, დალაიქეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, ვისაც არ გაქვთ დალაიქებული და ასე შემდეგ და კომენტარებში დამიტოვეთ თქვენი მაგიური კომენტარი და პირველივე დააგდა ლოს კომბინაციონი 15 მილიონიანი. ნუ ლოსი არის ეხა რა თქმა უნდა და მაგარი უნდა იყოს, მაგრამ აბა ვნახე ლაქი რას იზავს იქ? ხო, რა თქმა უნდა, ლაქმა კარლო უნდა დაგვიგდოს. რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ალესიო უნდა დაგვიგდოს. ეხა აქ პირველი ძალიან გაგვიმართლა. თუ არ გაგვიმართლა. გაგვიმართლა, იმიტომ რომ ეს რა არის 75 მილიონი. მოდი ნელ-ნელა ესეც გავხსნათ და თან ვილაპარაკოთ. პირველი ვიდეო ამ არხზე ვისაც შეხვდათ, იქ ნახეთ და გაიგეთ, ვინც ბოლომდე უყურებთ, რა თქმა უნდა, ვისაც არ გიყურებიათ ბოლომდე, მე ბოდიშს მოგიხდით. რო თამაშდება, აი მარტივად თამაშდება, იმ პირველ ვიდეოში უნდა დაწეროთ რამე ნებისმიერი კომენტარი და შემდეგ ვიდეოებში, ანუ მესამე ვიდეოში სადღაც ავარჩევ ერთს რენდომაიზერით და მოიგებს Blox Fruit-ის მაქსიმუმ ლეველიან აკაუნტს, 2800 ლეველია. გოდი აქ ნასწავლი. და კიდე რაღაც ფრუიტები არის ზედ და ფულიც ძალიან ბევრი არის. ასე რომ ვინც Blox Fruits თამაშობთ და გინდათ ეგ აკაუნტი, გამაქსული არის 2800 ლეველი არის. მარტივად რა, ბევრი არაფრის გარეშე იუზერნეიმებიც და რაღაცებიც არ გინდათ. უბრალოდ რამე კომენტარი დაწერეთ რომ მე ამოგარჩიოთ. მერე Discord-ზე დაგიმატებთ და იქ უკვე მოგცემთ აკაუნტს და პასვორდს. კარლო დაგვიგდო აქ, რა თქმა უნდა და ვის მოგეწონათ ბოლო ადმინები? აუ მეთქი ისევ ლოსი და კარლო დააგდოთ ხო და გადავირეოდი. ვის მოგეწონათ ბოლო ადმინ აბიუსი? თუ იყავით, ნუ ღამის 3 საათზე არის, იმიტომ რომ ის ხო ამერიკაში ხდება, სემი არის ეს რა დამიგდო? ჯობსიტო კარგი გავიგე, მაგრამ ლოსს იქცევენი. ლოს კომბინაციონს ჯობია, მოდი ეს აქეთ გადავიტანოთ. სიქსევენების ცვენა წინა ვიდეოში ხო ისე გაგვიმართლა რომ არ ვიცი და აქაც ეხა ისე თუ გვიმართლებს, ისევ ეს ავიდეთ ეხა ზემოთ გავხსნათ. აქაც ისევ იგივენაირად თუ გვიმართლებს, არ ვიცი, გადავირევ მე. მოდი აქ ლოსები გავხსნათ. რამე ბანძი უნდა დამიგდოს? ლოს ტიპი ტაკოსი და ლოს კომბინაციონი დააგდო. აბა აქ რა არის? ლოს ორკალიტო ორი კომბინაციონი. მოდი ეს ჩავიტანოთ. იმაზე უკეთესი ხო არ არის? არა, უკეთესი ვერ იქნება ვერანაირად და ეს ორი ვიდეოა. ესე მაგრად მიმართლებს.